გამარჯობა. ტრის კოდია საქართველოს პირველი არხის პირდაპირ ეთერში. დღევანდელი გადაცემის წამყვანები გახლავართ ბატონი დავით ანდრიაძე, მოგესალმებით ბატონო დაცვა და ნინო იაკობიძე. დღეს საუბრობთ ქართულ პიესაზე. პიესაზე თეატრის გარეშე, ხო? და კიდე დრამატურგიაზე. არა, დრამატურგიაზე, კიდე უგმირო დრამატურგიაზე. ასე დავარკვიტყეს, უგმირო დრამატურგია. ვაქტიკო ლორკიპანდის ტრაგედია უგმირო და დრამატურგია უგმირო. ფიცჯერალდი წერდა, ფრენსის სკოტ ფიცჯერალდი. გმირი მაჩვენეთ და ტრაგედიას დავწერო. სათღა გმირი, სათღა ტრაგედია, ამას ბიჭები ლაპარაკია ჩვენ. აღარც კომედია აღარ არის. მოკლედ ესე იგი ესეთი ჟანრული აბერაციის მოწმენი ვარ ჩვენ და შემოვიდა თეატრში ეს ჰიბრიდული ფორმები. მოკლედ დრამატურგებმა აღარ იციან რა გააკეთონ და ფაქტიურად აღარც რეჟისორებმა არ იციან სხვის ეს რა გააკეთონ. და ამიტომ ა ყველაფერი თვითდინებაზე ვერ ვიტყვით რომ იდის, მაგრამ რაღაცნაირი უფრო რეფლექსიისა და თვითჩაღრმავების რო უფრო დგება. ეხლა დგება ის როცა უნდა გავარკვიოთ ჩვენ საერთო დრამატურგია რა არის და რა არის. სხვა შეს დრამატურგებს, დრამატურგიას სიტყვას ორგარი მნიშვნელობა ქონდა. ერთი მნიშვნელობა, ერთი მშობეთ ის იყო ეს დღევანდელი გაგებით ლიტ ნაწილი, კონსულტანტი, რომელიც არჩევდა სარეპერტუარო იმას პიესებს და შემდეგ და შემდეგ და მეორე იყო გუთრივის ვინ წერდა პიესებს, დრამატიკერებს, ხო პიესებს. დრამატურგი იყო ყველა, ვინც ასე ვთქვათ, მონაწილეობდა აი ამ პიესის ადაპტაციის მის. იმიტომ რომ პიესა მიდის, პიესა სამდო ჯამში არის ნახველ ფაბრიკანტი, რომელიც მიდის თეატრში და შემდეგ იმას იმდენ მანიპულაციები უტარდება, რომ შეიძლება იქიდან არსარეფერი არ არჩებოდეს. ხო და ამაზეც ვილაპარაკეთ მან. დღეს ჩვენ უფრო მეტად ვილაპარაკებთ საკუთრივ დრამატურგიულ ტექსტზე. აი პირველი გზა, აი ეს პირველი გზა დრამატურგიული ტექსტის ადაპტაციისა არის კონკურსები და ერთ-ერთი მთავარი კონკურსი, მთავარი კერა ერთ-ერთი ესეთ სერიოზული სოლიდური კონკურსი, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოში, ეს არის 2008 წლიდან ჩვენი პირველი რესპონდენტი, ჩვენი პირველი სპიკერი საუბრებს ამ თემაზე, ეს გახლავთ ხალბატონ მანან ანთაძე, რომელსაც ახლა პირდაპირ მოვიწვევ სცენაზე მეთქი. საინტერესო იყო სცენაზე, უნდა ეს ხო სცენაზე და დავიწყებთ. ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენთანასებელი და ხელმძღვანელი ხალბატონი მანანა ანთაძე. და დაწერა სცენა რომ 2008 წლიდან თქვენი ფონდი 2006 წლიდან კი 6 წლიდან ატარებს ქართული პიესის და ასევე პიესების თარგმანების კონკურსზე. ერთი არის ახალი ქართული პიესა, მეორე არის თარგმნილი პიესა. უცხოური პიესის ახალი თარგმანი. ახალი. თანაც ახალი თარგმანი. ახალი. აუცილებლად. კი ბატონო. ახლა 10 წლის წინ თარგმნი თავისთავად იცით და ქვერო ძველია. კი, რატო ძველდება? რატო ძველდება? ხო, აი უკვე მე სულ სხვა კითხვას ვუწერ. ეს ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ რატო ძველდება მალე დრამატურგია, მე ვაპარკობ კლასიკაზე. თანამედროვე დრამატურგია. მალფუჭებადი საქონელია თითქოს. და რატო ძველდება თარგმანი? და რატო ძველდება თარგმანი? ზუსტად ორივე ერთი და იგივე მიზეზი აქვს. დათო, თქვენ იცით, რომ ენა სულ ვითარდება. ენა არის განსხვავებული ყოველ 10 წელიწადში, მისი ინტონაციით, სიტყვების მარაგით, გამოხატვის საშუალებებით და სცენა, თეატრი ელაპარაკება თანამედროვე ენაზე მაყურებელს. აი ზუსტად იმ ენაზე უნდა ელაპარაკოს, რა ენაზეც მაყურებელი ლაპარაკობს იმ დროს. მაშინ ახლა შევეცდები ეს ბლიცი მითი. ბლიც კითხები დავაწყოთ ისა და მე ნინგაც შემეხიდება, რომ როდის ითვლება დრამატურგია თანამედროვე და როდის ითვლება დრამატურგია მედროვე. თანას თუ გამოვაცვლით. იმიტომ რომ ეს აქვს ახალ დრამატურგია. ჩვენ ხო რო გავიხსენოთ ქართული დრამატურგიის 20-30-იან წლები, 40-იან წლები, 50-იან წლები. სულ კონიუნქტურული ისენი იყო, რა ქვია, პიესები იყო. არ შემდეგ დროში მოკლები ეს კონიუნქტურა იმას, რა ქვია, ქართულ დრამატურგიას, მე ხო გვარებს არ დავასახელებული ზებულში თავმავლები ყავს იმ ხალხს და იმას რაც ვეჭით. მე ვლაპარაკობ ისე დოდიოზური იმებზე, ფიგურებზე. მე ვლაპარაკობ ისე ჩოვლებრივ იმებზე, დრამატურგებზე, რომლებსაც
რომელსაც გვენანება კიდეც თქვა, თუ ისინი დრამატურგები იყვნენ, ისინი უფრო დრამახერები უფრო იყვნენ, დრამის მკეთებლები. ეგ მარტო დრამას არ ეხება. ხო, მარტო დრამას არ ეხება, მაგრამ მაინც თეატრი მაინც უფრო მგრძნობია. თეატრი მგრძნობია. მოგეთ, როდის იწვლება, რო შეიძლება ჩავთვლოთ დრამატურგია თანამედროვეთ და როდის მოწმობთ. ეხლა თქვენ ფიქრობთ, რომ იავაზე ყველაფერზე პასუხი მაქვს და ნამდვილად არა. არა. უცნაურია ის, რომ არავის არ აკითხებს. რატომღაც არ ძველდება ზოგიერთი კლასიკური ნაწარმოები. კლასიკას დავანებოთ. რობოტ კარგი. კლასიკას 400-500 წლის წინანდელი არ ძველდება. ძველ ბერძნული არ ძველდება. ენა ძველდება. აჰა. აი უკვე საინტერესოა. აი უკვე საინტერესოა. აუცილებელი ახალი თარგმანი. ამიტომ არის აუცილებელი და თვითონ ორიგინალი პიესა კი მუდმივად უნდა იწერებოდეს. ესე იგი, თქვათ, ვანომ ჩობლის თარგმანები. იცით რა, მე მეჩვენება რომ არ ძველდება ვანომ ჩობლის თარგმანები. თეატრისთვის ხო ძველდება? თეატრს უჭირს. თეატრს ხო უჭირს, არა? მაგრამ მე ისეთი აღტაცებული ვკითხულობ ვანომ ჩობლის საოცარ ადგილებს იმ ორაზროვნებას. მეც გამოგიტყდებით და ეს რა ქვია, ხანახან მოვიგიჟიანებდი ხო ადრე ეს რამდენიმე წელს მოვიგიჟიანებდი თავს და ჩემთვის ვკითხულობდი ვითომ სახიობდი და ვკითხულობდი იმას ვქვა ჰამლეტის ისეთის მონოლოგებს ტექსტი ითხოვს მაგრამ ტექსტი ითხოვს და აუცილებლად იქ წამოგეწევა ხოლმე სწორედ ის ექო იმ სახიობების დიდი მსახიობების ხო ხო ცოტა პათეტიკური და ცოტა ძველი მაინც ის ექოც კი, ეს იქეკო ძველია, მაგრამ იმეთოს გააჩნია კიდე თავისი აურა, ხო? რასაკვირველია, ისეთი ხიბლი აქვს, რომ ვერასდროს თანამედროვე ვერ შეცვლის. დათო, მე თქვენ გეტყვით ერთ რამეს, როდესაც დათო დოიაშვილმა მაკბეტი შემიკვეთა. მე კატეგორიულად უარს ვამბობდი, იმიტომ რომ მე გავიზარდე დასავლეთ ევროპამ აქ დამთავრებული. გავიზარდე ვანო მაჩაბლის თარგმანზე. დამთავრებული ვარ, პროფესიონალი ხარ. აღტაცებული ვარ, ვერასოდეს ვერ გავბედავ. და მე დამებარა თეატრში და მითხა, აი მოდი წავიკითხოთო და ეხლა მითხარიო ესო სცენაზე ძნელი მოსასმენი არის თუ არაო და სხვა ყურით მოვისმინე მართლა. რთულია ძალიან. ლექსიკაზეც რო არ ვთქვა, ეხლა ჭახრაკი მაგრად მოუჭირე გამბედაობას, ეხლა ჭახრაკს. თქმა უნდა. ვერავის ვერ აღხსნი რა არის ჭახრაკი, ხო? და არის ესე არაჩვეულებრივი ქართული სიტყვები, ოღონდ მაჩაბელმა ისეთი გზა გაკვალა. ჯერ ერთი საზომი იპოვა. რა თქმა უნდა, ეს იყო პირველი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მე გვიჩვენა როგორ რამ გზაზე როგორ უნდა ვიაროთ და რასხობა იცით აი ეხა გისმენდით და ვიფიქრე მესმის რომ ჭახრაკი რთული სიტყვა თანამედროვე ქართველისთვის თუმცა არ შექსპირი წერდა მარტივ ინგლისურით და ცხადია თარგმანი შესაბამისად ძალიან რთულია ვებხუ სტრაუსანის ადაპტაციას ხო ვაკეთებთ მარტივ აი რა სხვაობა აი აქ აი ეს მაინტერესებს იცით რა ეს ძალიან გეტყვით ეხლა მაგ ძალიან კარგი თემა ეს ძალიან კარგად დაწერა დონალდ რეიფილდმა როდესაც რეცენზია დამიწერა და მან თქვა ასეთი აზრი ეს ცოტა კათინაურიც იყო თარგმანისთვის და პრობლემაც იყო ინგლისელებისთვის ხელშეუხებელია ის ტექსტი, როგორც ჩვენთვის ვეფხისტყაოსანი. ამიტომ სკოლაშიც ძნელად ისწავლება შექსპირი. თეატრებსაც საკმაოდ უჭირთ. თანამედროვე ენაზე ვერ ბედავენ, რომ გადაიტანონ. აი ხო გესმით ეს მთელი ეს სირთულე არის ზუსტად იმაში, რომ ის სიტყვები, რომელიც შექსპირის დროს იხმარებოდა, დღეს სხვა მნიშვნელობით იხმარება. იგივე ინგლისური სიტყვები დღეს სხვა რამის ნიშნავს. ხვდებით, უკვე ფორმებზე არ არის ლაპარაკი, მისი შეკვეცის ხერხებზე, აი სად იკვეცებოდა და იკუმშებოდა. მაგრამ ადაპტაცია ხდება ისეთნაირად, რომ ის მაინც არჩება ლიტერატურული მუზეუმის ექსპონატად. მაინც, იმიტომ რომ დრამატურგია და მიქრის როგორც ლექსია. აი ეს ლექსი აი რო წაიღებს და წაგლეკავს, აი ესე მიყავს მაინც. აი დრამატული პოეზია იყო ეგეთი, შეშოს მახსენდება, რომ ერთადერთი ქართველი დრამატურგი, ვინც გამოსცა თავისი, მე მგონი სამი ტომი იყო პოლიკარპე კაკაბაძის დრამატული პოეზია ერქვა, ხო? ნახლებ მე მგონი. აი პოლიკარპე კაკაბაძე ბატონ, ხო დამეთანხმები, დღესაც თანამედროვეა. თუნდაც პრობლემებით. თუნდაც პრობლემებით, მაგრამ მაინც ერთ-ერთი კაცი, ვინც გაბედა, რომ თქვა იგივე კახაბერის ხმალი 65 წელს ჯერ კიდე გეგალურ კიფანძემ რო აი ეს მაინც ადაპტირებული ის იყო. ადაპტირებული იყო, კი, კეთა. იმიტომ რომ უკვე ესე იგი დრამატული პოეზია სცენაზე
მითუმეტეს ყვადაღებულ პოსტმოდერნისტული ეპოქის სცენაზე ცოტა ესეთი ძნელია. ამიტომ დონალდი წერს, რომ ინგლისელებისთვის შექსპირი ენაზე სხვა არის და სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც 10 წელიწადში ერთხელ თარგმანს ცვლიან, ბევრად უფრო კომფორტულ მდგომარეობაში არიან. აი ეს თორემ რო დადგა რიჩარდ მესამე, ის ხო ზურაბ გიგნაძის ადაპტირებული თარგმანია რა, თორცები. რიჩარდ მესამე, მე მგონი გელა ეხმარებოდა თვითონ რობიკო და ქალბატონი რიტნაწილი რო ყავდა ლილიფოფხაძე. ლილიფოფხაძე კი და მე რო როგორც ის სწორად ძალიან აქტიურად არის ტექსტში ჩარეული. თუმცა ეგენი რუსული თარგმანით ხელმძღვანელობდა, გიიმ ინგლისური არის. აჰა, გასაგებია. მოდი ახლა საინტერესოა, ხა აი თქვენ ახსენეთ, რომ სტორუა ძალიან აქტიურად არის ჩართული და თქვენ კონკურსში თარგმანებზეც და პიესას რაც შეეხება ახალ პიესას, ტექსტი ცალკე განიხილება რეჟისორის გარეშე. და ესევე ფასდება. არა, რეჟისორი იყო დროდადრო, მე მყავდა ჟიურის წევრებად, 60 ჟიურის წევრი მყავდა და ჩემი ინტერესი იყო რომ 60 60 მე ხო სულიდი. აა, სულ, ხო, სულა. ყველა ერთად მე დავიდგინე. თქვენ ციგივე ფიქრეთ, ხო, ეს აგოცი და როგორ შეჯერდება პირველ კონკურსზე მყავდა 18 ჟიურის წევრი. ესეც სასწაულია, რადგან უმეტესობა იყო სკოლის მოწაფეები. მათი აზრი მაინტერესებდა ძალიან. მაშინ ჟიურის ვერ ვაძლევდი ჰონორარს. მარტო პრემიის ფულს შოულობდი და აქვე ვიტყვი რომ ნინო დარასელი რო არ მყოლოდა მე ვერც ჩავატარებდი კონკურსებს. ნინომ დამიფინანსა პირველი კონკურსი და მეორე პრემიები. და ყველანი მუშაობდით აი ეს ენთუზიაზმზე და ბავშვების უმეტესობა სხვათა შორის არაჩვეულებრივი მსაჯულები იყვნენ პიესის. და აი ასე დავიწყე და მე ვცვლიდი რეჟისორები მყავდა რომ მათ აეღოთ პიესები, მაგრამ მე ვხვდი რომ ერთადერთი ვინც აქედან რამე აიღო, ეს იყო გოჩა კაპანაძე, მუხუძი ჯამბაზები. იმ წელს იყო ჟიურის წევრი და ეს ადაპტირებული პიესა წაიღო და არაჩვეულებრივი სპექტაკლი დადგა მართლაც. მე დავანებე თავი რეჟისორებს და ძირითადად ლიტერატორები და თეატრცოდნეები მყავდა. ანუ ჩვენ საუბრობთ ლიტერატურულ ტექსტზე მაინც. არა, ჩვენ ლაპარაკობთ ტექსტზე თეატრისთვის. მე კითხებიან ხოლმე რა კრიტერიუმით შევაფასოთ. ჩვენ გვაქვს ასეთი მოთხოვნა ფონდში, რომ მეკითხა მეც მინდოდა ამისოს. რა არსებობს რაღაცა. ვიღე პიესებს მხოლოდ დაუდგმელს და დაუბეჭდას. რატომ? რომ პროცესს შეუწყოთ ხელი, რომ წერონ რაც შეიძლება ბევრი. რაც უფრო 100 პიესას თუ დაწერენ, 2-3 მაინც იქნება ძალიან კარგი. ეს ერთი, რომ ასეთი უნდა იყოს. თქვათ 2-3 წლის წინ დაწერილიც კი არ გვინდა, აი ახალი, სულ ახალი. რო დავიწყეთ კონკურსები, მაშინ მოგochondat რაც კივრებში ელაგათ პიესები, ამოალაგა ყველამ. ერთმა ძალიან მოხუცმა ქალბატონმა მისი დიდი ხნის წინ გარდაცვლილი მეუღლის პიესები მოგვიტანა ერთი 30 ცალი. ჩვენ ყველაფერი წავიკითხეთ. ეს ხო საშინელება პიესასთან არაფერი საერთო. არ ქონდა, მაგრამ დაცალა ყველა მსკივრი. ერთ 5-6 წელიწადში დაიწყეს წერა თავიდან. იმ დროს თავიდანაც წერდნენ, მაგრამ მერე ნელ-ნელა შეუდგნენ. ეხლა გაახალგაზრდა ავტორთა მთელი ეს ლაშქარი და ბევრად უფრო ახალგაზრდები არიან. ეხლა შეფასებას რაც შეხება. რო ვცვლიდი სულ სხვადასხვა ჟიურის თავიდან, მეკითხებოდნენ რა კრიტერიუმით ვაფასებ. თუნდაც იგივე თარგმანს. თარგმანი ხო ძნელია, დედანს ვერ შეადარებ. რა თქმა უნდა. თარგმანი ფასდება დედანთან შედარებით, ხო? ჯერ ვითხოვდი დედანიც მოეტანათ. მე მივხვდი რომ იაპონურიდან არის, ჩინურიდან არის, არაბულიდან არის. არა, ამასაა იცოდეს. არა, შეუძლებელია და ერთ კრიტერიუმზე გავჩერდით. თუ თქვენი აზრით ეს პიესა თეატრს გამოადგება. აჰა. დაინტერესდება თუ არა მაყურებელი. აი ეს იყო. ოღონდ მოთხოვნა იყო, რომ რაღაც ინტელექტუალური დონე არ ყოფილიყო დაბალი, იმიტომ რომ ეს თეატრს მუდმივად აქვს. ეს დღევანდელი პრობლემაც არის და ამაზე როცა დრამატურგიაზე ვილაპარაკებ, გეტყვი, რა მოთხოვნები აქვს დღეს ამ პანდემიის დროს პოსტპანდემიური დრამატურგიის მიმართ თეატრცოდნებს. უნდა ყოფილიყო მაღალ დონეზე შესრულებული კარგი ლიტერატურული ტექსტი, გამართული და საინტერესო, თანამედროვე. თავისთვის კი არ უნდა ყოფილიყო რაღაც თემა,
არამედ უნდა ყოფილიყო საინტერესო დღევანდელი მაყურებლისთვის. Და ესე ვარჩევდით, მაგრამ ხდებოდა ისიც, რომ სამი გამარჯვებული აიღებდა პრემიებს და სულ სხვა პიესები იდგმებოდა. მე ვაგზავნიდით თეატრებში ყოველი კონკურსის შემდეგ. ვაგზავნიდით ყველა თეატრში ამ პიესებს. ან ცალკე მოთხოვნ შედეგი დღეს 9000-ზე მეტი რეპერტუარის ფონდის პიესებია და თქვენ იცით ეს სტატისტიკა, მე მერიამ ეს მითხრა. ისე სხვათაშორის რომ მოვიდი პირველი ეს ფრაზა უნდა მეთქვა, იმიტომ რომ ამას ვაპირებდი. ძალიან დიდი მადლობა მერიას. იმისთვის რომ ეს კონკურსი დააფინანსა, არა მარტო ეს შარშანდელი ქართული პიესაც და ადრეც რამდენჯერმე. და მადლობა იმისთვის რომ ესმით რას აფინანსებენ. და მე რო დამირეკეს და მითხრეს რომ გავიდაო თქვენი პროექტიო, იქვე მითხრეს ასეთი რამ, ჩვენო სტატისტიკა გვაქვსო და ვიცით რომ თეატრებში ძირითადად ფონდის პიესებიაო და ნუ ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა. სტატისტიკა სხვათაშორის თბილისის თეატრებზეა საუბარი თუ რეგიონებით? თელ საქართველოზე. რაც ლაშა ჩხარტიშვილმა დაიწყო დათვლა და დაგარიშება. სად რა ხდება? იმის მერე ეგ უკვე რთული აღარ არის, იმიტომ რომ ლაშამ სტატისტიკის საკითხიც ითავა, ხო? ლაშამ ძირითადად თავიდან ითავა სტატისტიკის საკითხი, უნდა გითხრათ. ხალხო დიდი საქმე გააკეთა. აი, არ შემიძლია არ დაგისვათ ეს შეკითხვა 2006 წლიდან ტარდება ეს კონკურსები და კონცენტრირდა თქვენი ფონდი დრამატურგიაზე, როგორც. დიახ. რატომ გახდა ასეთი მნიშვნელოვანი და რატომ მხოლოდ დრამატურგია? იმიტომ რომ ადრე როგორც მახსოვს, მანამდე თქვენ სხვადასხვა პროექტებს, აი ამიტომ მოვიტანე დასტორი წინა იმის პროექტებს. იცით რა, მე როგორც კი ფონდი შეიქმნა, მე მაშინ ძალიან კარგი კონტაქტები მქონდა უცხოელებთან, ჩემი თეატრში ცხოვრებიდან გამომდინარე და მაშინვე დავიწყე საერთაშორისო პროექტებზე ფიქრი. სადადგმო პროექტებზე, გავაკეთე სადადგმო, საგამოფენო, ბევრი მქონდა ასეთი საგასტროლო პროექტები. და 98-ში შეიქმნა ფონდი და აი 98-დან 2006-მდე ფაქტიურად ამით ვიყავი ძალიან ავსებული ბოლომდე. აი ახლა მინდა გიჩვენოთ რა მეამაყება ძალიან. თქვენ იცით დათო ეს ირაკლი ფარჯიანის პირველი ალბომი. ეს არ იყიდებოდა არსად და თუ ჩანს რომ ვაჩვენოთ მაყურებელს, აი ესე გამოიყურება. ირაკლის იუბილე იყო 2000 წელს და ფონდმა, ნუ იცით რა, ირაკლი იცით დათო თქვენ, რომ ჩემი როგორც თქვენი უახლოესი მეგობარი იყო და რაღაც სულ ვალში ვიყავი, რაღაც გამეკეთებინა. მოვიპოვე თანხა, მივზდიე ვერლაგამდე ამის დაბეჭდვას, კარგად დიდი თანხა იყო და ცოტა უკმაყოფილო დავჩი, იცით თქვენ ეს ალბომი, რომ არ არის ისეთი, იგივე თანხით, იგივე სეზანი, ბევრად უკეთეს ალბომს დამიბეჭდა. რაღაც ჩემი ციტატაც კი ამანდ. ბატონო, ჩემი ციტატაც კი თუ ვიღაცა სწორად დამოდ, მე ხო ლენინი ვითავა, მაგრამ მიმოწმებენ ხოლმე. დიახ. ხო, მაგრამ ეხლა კონცენტრირდით მხოლოდ და მხოლოდ. ხო, და იმ გამოიწვია, აი გეტყვით ეხლა რამ გამოიწვია. მერე იყო პერიოდი, ნუ საფრანგეთში ვიარეთ და გასტროლებზე ფოლკლორული ანსამბლები დამყავდა და იქ ისეთი ბუმი იყო, ჟანა დარკის იუბილე იყო და თქვენ წარმოიდგინეთ უკვე ამის ფონზე რომ მე ხშირად დამყავდა, უკვე იცოდნენ რომ მე ის არის სახალხო ზეიმი, ჟანა დარკის იუბილე. ტარდება მოედანზე გარეთ და მაშინვე დამიკავ UNESCO ატარებდა ამ იუბილეს და დამიკავშირდნენ და მითხრეს რომ ყოფილიყავი ერთ-ერთი ორგანიზატორი აი ამ ჟანა დარკის იუბილის. და მე მაშინვე შევთავაზე ლელა თათარაიძე და მისი კვარტეტი, რომელიც მართლა ძალიან ეფექტური იყო და იცით როგორ ჩატარდა, ყველა სხვა პროგრამა ამოიღეს და მთელი იუბილე იყო მოედანზე, ლელა იყო თავის კვარტეტი, დარბაზებში ლელა იყო, მერიაში ლელა იყო თავის კვარტეტი და ეს იყო აი სას დაუვიწყარი შთაბეჭდა. ჩვენ ყველა გავხდით საფრანგეთის საპატიო მოქალაქეები მაშინ. და ეს იყო მერე დაიკეტა თეატრები ნელ-ნელა, ხო იცით, იყო პერიოდი რომ არაფერი არ ხდებოდა.
და მე დავფიქრე მომბესდა ეს საგასტროლო ამბები, რაღაცა მომწურე, რა ვიცი, რატომღაც და ნუ როცხდება ხოლმე ახლა რაღაც ახალი ამბლო. ბატონი მიშა ამბობდა ჩვენ როდესაც ვიყავით თამაშჭილაძე ატარებდა დრამატურგების სემინარებს ბიჭვინთაში. და მე და ბატონი მიშა ვიყავით ხოლმე. უბრალოდ ბატონი მიშა ერთხელ იყო და მე დავდიოდი ხოლმე. იქ თქვა ბატონმა მიშამ, რომ რა კარგი იქნება, რომ კონკურსები იყოსო. როდესაც ილია ჭავჭავაძემ დაიწყო ზრუნვა ქართულ თეატრზე და ეს თქვენ იცით, რომ დიდი ამაგი აქვს ილიას ყველაფერზე და მათ შორის ქართულ თეატრზე, პირველი რა გააკეთა და გამოაცხადა თავის გაზეთში კონკურსი დრამატურგიაში. ოღონდ და ახლა მე ეს გვიან გავიგე, არ ვიცოდი ეს პირობები, რომ წავიკითხე რუსთან დარჩიაშვილმა დამიდო ეს Facebook-ზე ნახე მანანა აქ რა წერია და აღმოჩნდა, რომ ზუსტად რასაც მე ვწერ პირობებში, ზუსტ არ იყოს დადგმული, არ იყოს დაბეჭდილი, იყოს ახალი. ოღონდ რატომღაც ერჩოდა ვოდებელს. ოღონდ არ მოიტანოთ ვოდებილი. არ ვიცი რა. ვოდებილების ისეთ მოხირჭება გამოიწვია ხო? ალბათ, იმიტომ რომ მარტო ვოდებილი იდგებოდა მანამდე. ხო, ხო, ალბათ ამიტომ, ხო. და მე ბატონმა მიშამ ასეთი ფრაზაც დააკანონა, რომ რაც არ უნდა ვიკამათოთ, მაინც სპექტაკლის და თეატრის ფუძე ტექსტია და პიესაა და ვიფიქრე, რომ ჯობია ამას ყველაფერს თავი დავანებო და ერთი, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი საქმე, მე ხო თარგმნი და თელი ჩემი დრო მიდის ამ თარგმანში და ვიფიქრე, რომ ამის გარდა ხუბი ერთგან თარგმნელი ვარო, მე ხო თარგმნიო ამ დაბლაჟეს ფაცა და ვიფიქრე, რომ აი რაღაცა ჩემი თავისუფალი დრო ჯობია აი ახლა ფონდმა და მიუძღვნას კონკურსებს, რაც ნამდვილად საჭირო საქმე იყო. ცოტა ხანში პირველ, მეორე, მესამე კონკურსი ეს არ იყო, მაგრამ შემდეგ უკვე შეიქმნა ეს ჩემი მეუღლეა დიზაინერი ამ ის პრიზის. აქ არის პირობითად ორი წიგნი, თარგმნილი პიესა და ქართული პიესა და აი ეს ვაშლი, სულ მეკითხებიან, რატო ვაშლი, განხეთქილება არის, თუ რა არის და ამ დროს რიტუალის ნაწილია, ჩვენი თეატრის რიტუალი, ბატონი მიშა 21 ნეკემბერს გვირიგებდა წითელ ვაშლებს. აი ეს ხო, მას ბევრი დაატვირთვა კიდე სხვაც, მაგრამ ეხლა ამაზე პრიზი სიამონებით ვიქონიებდი, მაგრამ მაშინ პიესა უნდა დავწერო. ზე რა მე იყოს პიესას ვერ დავწერე. თუ თქვენ მე გეტყვით, მე ნინელის ფესტივალზე საუკეთესო პიესა ქართული ვინც დადგა, აჰა, იმ კოლექტივსაც მივეცი ეს ვაშლი. თუ თქვენ დაწერთ ისეთ რეცენზიას ქართულ პიესაზე, ან ქართული პიესით დადგმულ სპექტაკლზე, რომ ვაშლი თქვენთან მოვიდეს, უეჭველად მოვაკპირდებით. აჰა, ახალი კონცეფცია. მე მესალაბარაკო გახდება, რასაბარაკო დღის კონჩიო პირდაპირ იმასთან საქმე ჩაწყო. ისნება არ გამოვიდეს ეს რეცენზია, ისეთი რომ ვაშლი მიიღო. არა, ესაც დავწერე რეცენზია. ანუ მე რა აი შენიან სპექტაკლი უნდა დავდგა. ეს ყველა დგას ასე რომ თავის აი ახლა ძალავნებურად მანანა ზვირფასო ახლა ძალავნებურად გამოიწვია ეს გადავედით იმ თემაზე რომელიც მინდოდა კითხვის სახით დამისვა. დრამატი დრამატურგები თვითონ საერთოდ გვევლინებიან ამ სამს ჰიპოსტაში. ესე იგი, პიესებსაც წერენ, რეჟისორებიც არიან, მსახიობებიც არიან. მე ამაში არაფერს არ ვხედავ. არც ვხედავ, მე ამიტომ ხო. კი ბატონო, რა პრობლემაა? ზე ხო, ხატრებზე მორატორიუმი, ხატრო ხოჭ არ მიყვარს. ეს თალკეთება ხო? აი ეს რა ტენდენციაა და ბატონო, ეს ძალიან ბუნებრივი ტენდენციაა. იმიტომ რომ ისინი თეატრის ხალხი არიან, და ისინი შიგნიდან არიან. კი, იციან თეატრი კარგად. იციან თეატრი. და რაღაცით უკმაყოფილო რო არიან, უნდათ რომ ეს უკმაყოფილება შეავსო. მაგრამ მეორე რა არის კიდე, ვიცით, რეჟისორებს უკეთ გამოსდით. მსახიობები რომ აი მსახიო აი მინდოდა აი მსახიობები რომელიც ეს პიესას მიჩვეულია სხვისი ტექსტით საუბარს აი თქვენ დააკვირდით როგორ უჭირთ მსახიობებს პირდაპირ ეთერში საუბარი უჭირთ ძალიან უჭირთ იმიტომ რომ ისინი მიჩვეული არიან სხვის ტექსტებს ამოფარებული არიან კარგად არიან აცვიათ ახურავთ აი ყველაფერი სხვისი ტექსტით არის მაგრამ იმდენად კარგად არის რომ ფიქრობს რომ შეუძლია. აი ერთი ერთადერთი მაგალითია მსოფლიოში. ეს იყო 50-იან წლებში ჯონ ოსბორნი, რომელმაც დაწერა პიესა Look Back in Anger, მოიხედე განრისხებისას.
და ის იყო მსახიობი, მას არავითარი გამოცდილება პიესის არ ჰქონდა. ეხლა სხვათა შორის გაიხსენეს ოსბორნი და აქტიურად წერენ, რომ იქნებ რაღაც ასეთი რევოლუცია ხელახლა მოხდეს და ვინმე აფეთქდეს და სხვანაირი პიესა. მაშინ სოციალური რეალიზმი შემოიტანა ოსბორნმა. Да, холод Роял Корти იყო, მაშინ ჯერ არ იყო Роял Корти ასეთი პოპულარული თეატრი და ძალიან დიდი აღშფოთება გამოიწვია ბრიტანული საზოგადოების ამ პიესამ და ამ სიახლემ, მაგრამ ნუ დაინერგა და ნელ-ნელა საერთოდ თეატრმაც გამოიწვია აღშფოთება ამ Роял Кортმა. მე წაკითხული მაქვს, წიგნი არის Роял Кортზე, ელის დოჩსონმა მაჩუკა, იქ არის ასეთი განცხადებები, რასაც წერდა მაყურებელი. აი მოვიდა ძველი ინგლისელი თეატრის მოყვარული ქალბატონი თეატრში და უცებ დახვდა სრულიად უცხო გარემო და წერს თეატრალურ საზოგადოებას, რომ მიბრძანდით თეატრში და ნახეთ, მათ არ აქვთ ფარდა. არ ჟღერს ჰიმნი, სადაც დედოფალს ადიდებენ და უამრავი რაღაცა ჩამონათვალი, რაც საშინელ დისკომფორტს უქმნიდა. ანუ ნაწილმა ვერ მიიღო ეს აუცილებელი ინგრედიენტები იმ ფტორმობისა და რეალისტორის საზოგადოებისთვის არ მეკვესტა. მე ვერ წარმომიდგენია რა უნდა გააკეთოს ქართულმა თეატრმა, ქართულ თეატრში რა უნდა მოხდეს, რომ ვინმე გაგვირვებული დარჩეს. საერთოდ მე მგონი უკვე ყველა ტრადიცია მორღვეულ მოშლილია და არ მაყურებლის გაკვირვება და იმის დანახვა, რომ პიესა რეალურად ახალია და რამე ახალი თქვა, ძალიან რთულია, იმიტომ რომ სუ ისე ცვალებად გარემო შუართ და ისეთ მოულოდნელობებში ვყოფთ თავს ყოველჯერზე, რომ მართლაც რომ რამე მნიშვნელოვნად განსხვავებული შედგეს, შეიძლება ვერ დავინახოთ. აი ცოტა ჟარგონული სიტყვა და გავმაზოთ. გეთახმებით აბსოლუტურად, მაგრამ ეგ არ ნიშნავს, რომ ეს არ უნდა გავაკეთოთ. არა, ცხადია, უნდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ დადგება მომენტი, როდესაც ეს ყველაფერი დაალაგდება და აი ეს გზა გაკვალული, ეხლა რო ესენი დადიან ამ გზაზე და ეძებენ ახალ აზრებს, ახალ გამოსახვის ხერხებს. მე მყავდა შარშანწინ ორი სრულიად მოულოდნელი ახალგაზრდა დრამატურგი, ერთი იყო გურამ მაცხონაშვილი, მეორე ანა მარია გურგენიშვილი. ერთი რეჟისორი, მეორე მსახიობი. ერთი რეჟისორი, მეორე მსახიობი, რომლებმაც არ თან ორივემ დაწერა. გურამა მითხა, რომ სამი დღე იყო დარჩენილი პიესების მიღებამდე და მე ვთქვი, რომ რატომაც არა. იცი რატომ მითხრა ეს? მე ვთქარი, გურამ კარგია, ოღონდ შთაბეჭდილება დამრჩა, მეთქი, რომ ცოტა დაუმთავრებელი იყო პიესა, აი ნაჩქარევი იყო. ასეც იყო, თქვა. სამ დღეში დავწერეო. პიესა იყო ლურჯ ვეშაპზე, იმ პრობლემაზე, რომელიც ჩვენს გვერდით რეალურად არის. მან მაინც ეს ფაქტია, რომ თანმედროვე დრამატურგიაში ამას ყველაფერს ჩვენ ინტერჟანრულ იმას ჰიბრიდულ ასე ვთქვათ ფორმებს გადავაბრალებთ ხოლმე, მაგრამ ოსტატოვის პრობლემა მაინც არის დრამატურგიაში. აი როდის როგორ დათო ეს ჟანრული აღრევა შექსპირიდან არის. ჰამლეტი თუ გახსოვთ, რომ ამ მსახიობებს ეგენიო ისტორიულ კომედიურ ტრაგედიას ის უკვე იმას ისუკვე და მაგრამ ნუ ახლა გამოკვეთილი ჟანრი, იგივე შექსპირის პიესები ხო პირობითად არის დაყოფილი კომედიებად და ტრაგედიებად. რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მაინც ფაქტია, რომ ძალიან ხშირად მე გეტყვით, რომ დღევანდელი ჩემი დრამატურგები, აი აქ არის მთელი სია, მე ამას თქვენ დაგიტოვებ, აქ არის ჩამონათვალი და ლაურიატები. აი რაც ყოფილა 2006-დან პიესები, რა თქმა უნდა, არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრია 500-ზე მეტია და ისე ხალბატონო მანანა, კარგი იქნებოდა რომ გამოიცეს მართლა ეს კრებულად, იმიტომ რომ ეხა დათანაც არის. რამდენი კრებული გვაქვს და მართლა პიესები, კი პიესები, ყველა კონკურსის მერე თეატრალური უნივერსიტეტი ოღონდ შიდა მოხმარებისთვის ბეჭდავდა ამ პიესებს და ეხლა აღარ არის აუცილებლობა. ლაშას და მაკავასაძეს აქვს ქართული თეატრის ელექტრონული არქივი. აი დღესაც უკვე ლაშამ ატვირთა, აი გუშინ რო დავაჯილდოვეთ ეს პიესებიც. კი, ნახეთ. კი, ყველა ნახავს ყველა პიესას. იქნებ ორი-ორი სიტყვით გითხრათ, აი ბოლო კონკურსის და ჭრაზე გავდივართ. მე მგონი ჩვენ უკვე მამოწურეთ დღევანდელი ისა.
خو სამწუხარო და ესე მოხდა, მაგრამ არ დავარქვა. ბევრი კითხვა დაგჭირდა მე.